თუ რამის მოსაპარად მიდიხართ, ეს სუნამო არ უნდა დაისხათ, იმიტომ რომ აუცილებლად გამოყვებიან ცხელ კვალზე და აუცილებლად მოგავნებენ. ეს არის სურნელი, რომელიც წარუშლელ კვალს ტოვებს. ეს არის სურნელი, რომელიც არავის მეხსიერებიდან არ იშლება. ეს არის სურნელი, რომელიც დახურულ სივრცეებში არ უნდა იხმარო და თუ ცოტა მეტი მოგივიდა ამის მიბყურება, აუცილებლად ჩაგიშვებენ საზოგადოებრივი ტრანსპორტიდან. ეს არის სუნამო, რომელიც ქალის კანზე მამაკაც შლის შკოიდან და მამაკაცის კანზე ქალბატონებს. და შენ გაბედავდი ამ სურნელის ტარებას? გამოიცანი, რომელი სურნელია. მისი აღმატებულება და მისი უდიდებულესობა ტიციანოს კირკე. ჩემო მეგობრებო, თუ თქვენ გგონიათ, რომ მაღაზიებში ორიგინალ შეფუფაში რომ ტიციანოს კირკე იყიდება და ძალიან ბევრი ევრო რომ ღირს, რამით განსხვავდება ამ სუნამოსგან? ძალიან ცდებით. პირადად მაქვს დატესტილი, ზუსტად იდენტურია ორიგინალის, ერთადერთი სხვაობა არის აი ამ შეფუთვაში. მეტი სხვაობა არ გააჩნია. და ეს ღირს 100 მილილიტრიანი შეფუთვა 42 ევრო ჩვენთან და კარგად მომხსენებათ ორიგინალ შეფუთვაში რაც ღირს მაღაზიებში. ეხლა ვნახოთ რა სურნელია. მივიკურათ. სიგიჟეა მეგობრებო, სასწაული სუნამოა, თუმცა გეტყვით იმას, რომ ეს არ არის სურნელი, რომელიც ცდილობს, რომ ყველას მოაწონოს თავი, მაგრამ მაინც ყველა გიждდება ამ სუნამოზე. იმიტომ რომ ძალიან ეგზოტიკური სუნამოა, არის უამრავი ერთდროულად ცივი და თბილი, ტკბილი და გრილი ნოტები შერწყმული წარეც მათ შორის, იმიტომ რომ შეიცავს ჟასმინს, დამასკოს ვარდს, წითელ წიწაკას, დარიჩინს, ხის ნოტებს, ასევე არის ვანილი, ბერგამოტი, პაჩული, კედარი, მეტი რა უნდა მეტი რა უნდა იყოს, მეტი რა უნდა დაგიხასიათოთ. აი სასწაული სუნამოა, იმიტომ არის ესეთი კონტრასტული, ზუსტად რომ ამდენი განსხვავებული ინგრედიენტია ამ სუნამოში თავმოყრილი. ყვავილების ისეთი არომატი მოდის პირველივე მიბყურებისას, რომ აი გაბრუებს. ამიტომ არ უნდა ატაროთ ეს სუნამო, აი ესე რო ისხავენ ხოლმე, აი ესე არ უნდა დაისხათ, არ ჭირდება. ორი წვეთი საკმარისია, რომ აი ყველამდე მიაღწიოს, ყველას გულამდე მიაღწიოს, ყველას მეხსიერებაში ჩარჩეს. ეს სურნელი არის სასწაული ხალხნო, არის უნისექსი, ხმარობენ როგორც ქალბატონები, ასევე მამაკაცები, ძალიან წარმატებით და ძალიან მაგარი და პოპულარული სუნამოა. დამიწერეთ კომენტარებში თუ გამოიცანით დახასიათება, რომ დავიწყე ამ სურნელის და ამ სუნამოს შესაძენად, აი აქ დაგიტოვებთ სადმე WhatsApp-ის ნომერს, უნდა გადმოხვიდეთ და მომწეროთ, ან დამიტოვეთ კომენტარებში, რომ გინდათ შეძენა და მე მოგწერთ. ჩაგიგდებთ ლინკს, ან თვითონ შეუკვეთავთ, გადახვალთ ლინკზე და თვითონ შეუკვეთავთ, ან კიდევ ჩამირიცხავთ თანხას და მე გამოგიგზავნით, სადაც იმყოფებით. რა თქმა უნდა, საკურიერო ემატება იმ ქვეყნის მიხედვით, სადაც გაიგზავნება სუნამო, გვაქვს მიწოდება საქართველოში, ასევე მთლიანად ევროპაში, ირლანდიასა და კანადაში. მე კი გემშვიდობებით მომავალ სურნელამდე.